დღეს ჩვენი სტუმარია ფსიქოლოგი ნონა ხიდეშელი, რომელთან ერთადაც გვრო ცლად განვიხილავთ ამ საკითხს. დილა მშვიდობის ნონა. მოგესალმებით. მადლობა დიდი რომ დაგვითმეთ დრო და მოყვედით. ნონა, მოდი უფრო ცლად განვიხილოთ რა არის კომფორტის ზონა. ესეც რა არის კომფორტის ზონა? უფრო კომპლექსურია, ეს არის გარკვეულწილად ცნობიერების მდგომარეობა. აი, კომფორტის ზონა არ არის, რომ შენ კომფორტულად ცხოვრება გინდა, ეხა ეს გასაგებია, რომ ყველას უნდა კომფორტულად ცხოვრება. კომფორტის ზონას ქმნის გონება და სადღაც ამაში ლოგიკა ძალიან დიდია, იმიტომ რომ იმ მომენტიდან ადამიანი, როდესაც აცნობიერებს უკვე სად შემოვიდა, სად დაიბადა, ნუ როგორია სამყარო, გარკვეული საფრთხეები მუდამ არის, ხო? საბავშვო ბაღიდანაც უკვე იგრძნობა, ხო, ეს რაღაცა თითქოს მტრული გარემო. შესაბამისად, გონება, მოდეს თქვა, უფრო შეზღუდული ცნობიერება თვითონ ქმნის ამ ზონას თავდაცვის მიზნით. ეს არის აბსოლუტურად უსაფრთხოებისთვის შექმნილი გარემო, სადაც შენ გინდა უბრალოდ კარგად იყო, მშვიდად იყო, არავინ დაგაზარალოს და გვიჭერს იქიდან გამო. ხო, მეორე თემა უკვე ეს როგორ ეჩვევა ცნობიერება ამას. ისიც რა არის ხა, რამდენადაც ისიც რეალურია, რომ ცნობიერება ქმნის ამას, იმიტომ რომ უსაფრთხოება უნდა. ისიც რეალურია, რომ სამყარო არის მუდმივი დინამიკა, მუდმივი გამოწვევები და ანუ ერთ ფაზაში გაჩერებული ცნობიერება, ყველაფერი ცნობიერება, ხა რატო ვამბობ ცნობიერებას? სინამდვილეში ყველაფერი, რაც შენ ცხოვრებაში ხდება, შენის ცნობიერების პროექცია, რაც ცხოვრებაში ხდება. და შესაბამისად, თუ კომფორტის ზონიდან არ გამოხვედი, ელემენტარულად ვერ გაიზრდები. აი, ელემენტარულ, ხო, ელემენტარულ რაღაცა ფსიქოლოგიური სხვადასხვა ეტაპები გვჭირდება ჩვენ, რომ პიროვნებად ჩამოვ ყალიბდეს, მაგრამ თუ დავაკვირდებით რეალობას და ფსიქოლოგია სწორედაც რეალობას აკვირდება და არანაირ რაღაც მითითებებს არ იძლევა, ხო? მიხვდები, რომ მუდმივ სტაგნაციაშიც კი შეიძლება წავიდეს ცხოვრება. კი, გეთანხმები, თუმცა მაშინ ერთი როდესაც მე ვხედავ, რომ ეს არის ჩემთვის კომფორტის ზონა, მაგრამ მეორეა მე მინდა აქედან გამოსვლა, მაგრამ ვერ გამოვდივარ. ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოვა? სხვათა შორის, აი, ნევროზი ხშირად დეპრესიები მაქედან იწყება, რომ უბრალოდ მიაღწია რაღაც პიკს გარკვეულ ეტაპზე ცნობიერების და საჭირო ახლა ახალი რაღაცა საფეხური, მაგრამ შენ შიშის გამო ამას ვერ აკეთებ, ხო? აი, შესაბამისად, ანუ ჩვენ სამივე შეიძლება გადაიქცეს უშეშატოთ შენივე ციხეთ, რომლიდანაც მერე გამოსვლა არის ჩვენისთვის განვითარებას და თითო. აი, თემ დასვა კითხვა და სამივე ერთი კითხვა გაქვს. რატომ უნდა გამოვიდეთ კომფორტის ზონიდან, სადაც ჩვენ კარგად გვხსნათ? საქმის მაგაშია, რომ არ არსებობს კარგად ყოფნა ერთ მდგომარეობაში. თავისი სურვილით არავინ არ გამოდის კომფორტის ზონიდან. აბსოლუტურად გეთახმები. კომფორტის ზონიდან გამოხვიდე და მეორე კომფორტის ზონაში შეხვიდე, რა? ეს სამწუხაროდ მასე ხდება, მაგრამ სინამდვილეში რეალურად რა გეტყვირათ სამწუხაროდ? მაგრამ დავიბენი. რატო იცით, ცნობერება ქმნის თავის პროგრამას, ხდები კლიშეებს გამომდინარე იქიდან, რა აღს დაგაერე, რა სოციოკულტურული გარემო ქონდა, რა გასწავლეს, რა ჩამოგიყალიბეს, რა სტერეოტიპები. და ჩვენ რო საუბრობთ არაცნობიერის არსებობას, ხო, ფსიქოლოგიაში, სინამდვილეში არაცნობიერი განსაზღვრავს შენს რეალურ, ასე ვთქვით, ნიჭებს, შენს რეალურ ერთადერთ გზას, სადაც შენ შეიძლება იყო წარმატებული. აი, ძალიან ახლა მარტივ მაგალითს გადავიდეთ და უფრო მიხვდებით. შენ შეიძლება ყავდეს мама ძალიან ეს რაღაცა წარმატებული ტიპი და ერთი სფეროში გაგიშვას, იმიტომ რომ მას იქ შეუძლია დაგეხმაროს, მაგრამ შესაძლოა შენი გზა ეს ერთად არ იყოს. ხვდები? შენ შეიძლება აქ შეიქმნა კომფორტის ზონა, სრულ არ იქნება, ხა შეიძლება იყოს კარგად კონდეს ფული მდგომარეობა, მაგრამ გარკვეულ წილად თუ ეს შენი გზა არ არის, აუცილებლად გეწყება შინაგანი დისკომფორტი. გეთანხმებით, რომ სურვილით არავინ არ გამოდის აქედან. სურვილით ადამიანი დამრწმუნე და ლოგინიდანაც არ ადგება, რომ არ ჭირდებოდეს, იმიტომ რომ გონება მიდრეკილია სიამოვნებისკენ, ეს ნორმალურია. მაგრამ აი, ნევროზი რა არის რეალურად, როგორ განიხილება? სიგნალი არაცნობიერიდან, რომ რაღაც ახალი ენერგია შენში ელოდება გამოსვლას. ამიტომ მოთხოვნა არ არსებობს ამაზე, რომ ადექი ხა და გამოდი კომფორტის ზონიდან, მაგრამ თუ შენ გინდა შენი თავის რეალიზაცია აბსოლუტურად მოახდინო, იმიტომ რომ არაცნობიერის უცნაური სფეროა, იქ ისეთი უცნაური ნიჭი იყოს შეიძლება ადამიანის, ხო, ჩვენ ცნობიერად მაგას ვერ საზღვრავდეთ. ეს შეიძლება განვიხილოთ უკვე შემდგარ ადამიანზე, როგორი იყო 20 წლის ასაკში, როგორი იყო 30 წლის ასაკში და როგორი იყო უკვე თავისი რაღაც კარიერულ თუ რაღაცა პიროვნულ მწვერვალზე, ხო? კი, ეს ესეთი კომფორტულია, რატომ უნდა გამოვიდეთ იქიდან? აი, იცით რა არის? აღარ არის საქმეც მაგაშია, ეს კომფორტული. აი, როდესაც იწყება თერაპია და ადამიანი მოდის და მას აქვს დეპრესიის ნიშნები, ან აწუხებს რაღაც და ხშირად ვერიგებს რა აწუხებს, პირველი რასაც
ვეკითხებით როგორ ცხოვრობს და ყოველთვის ხვდები რომ შეგნელი ეგ კარგი სამსახური დაუშვათ თუნდაც ოჯახი პარტნიორი სადაც ხვდები რომ სინამდვილეში ამოწურულია ყველაფერი და რეალობა საჭირო და უნდა შეიქმნა დისკომფორტი იმისაც განვითარდე და ახალი კომფორტი იყოს შეგნით და ეს ენერგია ელოდება გამოსვლას შენ სხვანაირად კარგად ვერ იქნები როცა ყოველდღიური რუტინა გაქვს ენერგია ვეღარ გამოდის. დეპრესია თუ არ გაქვს არასდროს ცხოვრებაში? არა, ეგ ძალიან კარგია, შესაძლოა დინამიკაში ხარ, იცი რა არის? შესაძლოა შენ იყოს ისეთი ადამიანი, რომ დინამიკაში ხარ და სულაც არ ეჯაჭვები ერთ ზონას. ანუ შენ თვითონ ხვდები საერთოდ აი მაღალცნობიერებად რა ითვლება. შენ თვითონ ხვდები, რომ მე ხა ეს ამოვწურე, მოდი რაღაც სხვა მინდა, სიახლე მინდა. არიან ადამიანები, ხო სულ გადადიან ერთი საფეხურიდან მეორეზე, მოგზაურობენ, სადღაც მიდიან რაღაცებს ქმნიან, ახალს ეძებენ. და როდესაც ერთი საქმე ბოლომდე არ გაგმიყვანები და მეორე სიცხებ უკვე და მეორე არ გაგდოთ არც პირველი და მესამე სიცხე. არა, ეს ჩამოუყალიბებელი გონება მანდა კომფორტის ზონაც არ ფშვეში. ის ეგრე დღეში ცვარკაი. ეგ არის ჩამოუყალიბებელი. როდის ჩამოუყალიბდებინე და. მე ვთვლი რომ ეგ არის ძიება, როცა შენ კარგად ვერ გაიგე შენი საქმე რა არის უბრალოდ. ასე რომ კომფორტის ზონა ესე არ არის რომ მოცემულობა რომ ადიქი და გამოდიან შედი კომფორტის ზონაში ეს არის უსაფრთხოება რომელსაც ქმნის ცნობიერება ადგილისა და რაღაცა დროის არაცნობიერი მუდმივა ჩვენ შიგნიდან გვანგრევს საერთოდ მთელი ფსიქოლოგია ამაზე აგებული არაცნობიერი ესტრაფის გაცნობიერება საცნობიერება მას ბლოკავს და აი ამ დაბლოკილ რაღაცა შექმნილ სიტუაციას დაერკვა დაერკვა და რა გვეხმარება ამ დისკომფორტიდან გამოსვლისას ალბათ გაცნობიერება რა თქმა უნდა განსაღი გაცნობიერება და დამოკიდებულების შეცვლა. რა თქმა უნდა, მაგრამ პირველ რიგში უნდა გააცნობი, რომ რა გაწუხებს. აინო, შიშია ხდები, აი ეს ობსესიური შიშები არის, შიში მუდმივად უცნობის და მომავლის წინაშე. აი, შენ წეღან კარგად აღნიშნე, რომ კომფორტის ზონა ეს არის ყველაფერი ნაცნობი. აი, გოგონა წყვებოდა ხო, მე ჩემი მეგობრები, ჩემი სახლი. ეს ყველაფერი ძალიან კარგია, ძალიან ესეთი მშვიდობიანი გარემოა, მაგრამ ხშირად რაღაც ახალ ეტაპზე გადასასვლელად გჭირდება უცნობი სივრცე, ახალი გამოწვევის გადალახვა. რა თქმა უნდა, სხვანაირად ვერ ისდება ადამიანი. ასე უბრის მე გადავხარში რაღაცები და აბსოლუტურად მართალია. რომ ამ ყველაფერს არ ჭირდება რაღაცა ერთი დიდი ნაბეჯის გადადგმა, შესაძლებელია რომ ეს სიფრთხილით გარკვეულად რაღაც ნელ-ნელა ეტაპად რა არის მე ჩემი გამოცდილებები ვიტყვი რომ საერთოდ ეს ნაბიჯების გადადგმა ძალიან ისეთი თემა უნდა გააცნობიერო რაღაც და აი არაცნობიერი გასაც თვითონ გაძლევს და იწყებ მე რე უკვე ამ იმიტომ რომ ეგანიკამ თქვა რომ შეიძლება ერთი ზონიდან გამოხვიდე და მეორეში შეხვიდე. ყველაზე მთავარი იმის გაცნობიერებაა, რომ სინამდვილეში არანაირი უსაფრთხოების გარანტიები დედამიწაზე არ არსებობს. ელემენტარულად, იმიტომ რომ ყველაფერი აქ სიკვდილით მთავრდება. ამის გააზრება მთავარი, რომ რეალურად ესეთი საშიშია, კი ეს ყველაფერი მუდმივ ცვალებადობაზე რო ააგო შენი ცხოვრება. უბრალოდ ადამიანი სულ რაღაცებს ეჯაჭვება და საბოლოო ჯამში ეს ხდება სასაფლაო ადამიანის ცნობიერების. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. აი მართალია დრო ძალიან მოკლე იყო, მოკლე, მაგრამ ძალიან დიდი ინფორმაცია მივხვდი ახლა. კი ბატონო.